მოგესალმებით, ეთერში საინფორმაციო გამოშვება დღის ახალი ამბებით. 3 დეკემბერი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საერთაშორისო დღეა. ამ თარიღთან დაკავშირებით ტრენინგი ჩატარდა დღეს თელავის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში. ტრენინგები დისკუსიის რეჟიმში წარიმართა, სადაც საუბარი შეეხო შშმბ პირთა ინტეგრაციას და არსებული პრობლემების გადაჭრის გზებს. დღეს არის ინვალიდთა საერთაშორისო დღე. ამ დღესთან დაკავშირებით ტარდება ტრენინგი დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში. ტრენინგს ატარებს კახეთის რეგიონის ინვალიდთა ინტეგრაციის ცენტრი. ტრენინგი ეხება ინვალიდობის გაგებას. ეს არის ძალიან ისეთი ფართო ცნება, რომელიც დაკავშირებულია იმასთან, რომ თუ საზოგადოებას არ აქვს ინფორმაცია და არ აქვს გათვითცნობიერებული, რა არის ინვალიდობა, ძალიან რთულია საუბარი ამ თემაზე და თუ ეს ძალიან კარგად იქნება ახსნილი გაგებული, უკვე ვფიქრობ, რომ მარტივად შეიძლება რაღაც ძალიან გლობალური პრობლემების გადაჭრა არა, მაგრამ რაღაც ძალიან სულიერად ის გაკეთება მაინც. დღევანდელ დღესთან დაკავშირებით არასამთავრობო ორგანიზაციის ბოლდვიჟენის ორგანიზებით გაიმართა ფოტოკონკურსიც. ეს ივერთი იმას, რომ ეს ბავშვებიც მოგვეწია და ერთად აგვეღნიშნა და აგვაფარისებდა წუდას ერთი დღე მათთვის. დღეს ჩვენ ბოლდვიჟენის დახმარებით აქ წარმოდგენილი გვაქვს ფოტოები, რომელიც უშუალოდ გადავიღეთ ჩვენს თემში და გვინდოდა, რომ ჩვენი ფოტოებიც წარმოგედგინა ჩვენი თემი და გაგვეცნო სხვა, როგორც თემის მოსახლეობისთვის, ასევე ქალაქისთვის, ქალაქის მოსახლეობისთვის და მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, ასე ვთქვათ, დაემთხვა ეს დღე, რადგან დღეს არის უნარშეზღუდულების დღე და ასევე აქ ბავშვები არიან, რომლებიც უნარშეზღუდულები არიან და გვინდა, რომ მათ დიდი მხარდაჭერა გამოუცხადოთ და ყველანაირად შევეცადოთ, რომ მათ ჩვენი მხარდაჭერა იგზონ და სრულფასოვანი წევრები იყვნენ საზოგადოების. სიმბოლურად ეს დღე დავამთხვიეთ ღონისძიებას, რომელსაც ვაკეთებთ ხოლმე პერიოდულად ახალგაზრდების მოტივაციის სამაღლების მიზნით სოფლებში და მათი ჩართულობის მიზნით. ეს ბოლო ღონისძიება ითვალისწინებდა ფოტოკონკურს, რომელიც ისახადა მიზანს, რომ ცნობადი ყოფილიყო ეს სოფელი სხვა თემის წარმოდგენილი ბავშვებისთვის და ეს ფოტოკონკურსი დავამთხვიეთ დღევანდელ დღეს. მოვიწვიეთ რამდენიმე ადამიანი, ბავშვი, რომელიც პროგრამაში არის ნაწილი ჩართული შესაძლებლობის შესაძლებლობის მქონე ბავშვები, რომ გაგვეხალისებინა ერთი დღე მათთვის და ამავდროულად მოგვეხდინა ამ ფოტოების გამოფენა, რომლებიც ბავშვებმა გადაიღეს. იქნება ჟიური, დაჯილდოვდება 3 საუკეთესო ფოტო და იქნება მცირე სიმბოლური საჩუქრები, როგორც ფოტოკონკურსის მონაწილე ბავშვებისთვის, ასევე ბავშვებისთვის, რომლებიც დღეს სტუმრად მოვიდნენ ჩვენთან.